სახელი თემამისეთ და ძისეთ და სულისეთ მისეთ. ჩვენ ვემზადებით ქრისტეს შობის დღესასწაულის შესახვედრად და ბევრმა ჩვენთაგან არც კი იცის რა დღესასწაულია ეს. არის ის თუ ვინ არის იესო ქრისტე და საერთოდ რა მოხდა შობის დროს და ვინ არის ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი და საერთოდ რა არის იესო ქრისტე შობა. შობისას მოხდა სამყაროს შემქმნელის იესო ქრისტეს შობა, ანუ გაჩენა. მე არ შემცდენია სიტყვა სამყაროს შემქმნელს რო ვიცახი. იესო ქრისტე არის სამყაროს შემქმნელი მამასთან ერთად და სულიწმინდასთან ერთად. როდესაც წმინდა წერილში წერია, რომ თქვა ღმერთმა და გაჩნდა ხმელეთი, თქვა ღმერთმა გაჩნდა წყალი, თქვა ღმერთმა გაჩნდა ცხოველები, ფრინველები. თქმა რითი ხდება? სიტყვით. სიტყვა ღვთისა არის იესო ქრისტე. ანუ როდესაც წერია თქვა ღმერთმა და გაჩნდა ხმელეთი, ღმერთმა მამამ თქვა, ანუ იესო ქრისტე მოქმედებს სულიწმინდასთან ერთად და სამყაროს ქმნიან მამა, სიტყვა და სულიწმინდა. ეს რომ ნამდვილად ესეა, პირდაპირ ამას ადასტურებს ახალახმაში იოანე მოციქული, იოანე ღვთისმეტყველი, ესე დაარქვეს მას ღვთისმეტყველი. რატო? ღვთის შესახებ დაიწყო, ღვთისმეტყველები ღვთისაიდუმლო შესახებ ლაპარაკობს პირდაპირ და არაშეფარებით. დაახეთ როგორი წყება იოანეს ახარება. და საბამიდან ღმერთ პირველად გაიყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმერთთან და სიტყვა იგი იყო ღმერთი. ყოველივე მის მიერ შეიქმნა და მის გარეშე არაფერი შექმნა, რაც კი შეიქმნა. ანუ სიტყვა ღვთისა, იესო ქრისტე, არის ღმერთი. ღმერთი არა გადატანითი მნიშვნელობით, არამედ სრული მნიშვნელობით ღმერთი. მამის ტოლი, თანაარსი მამისა, ერთარსი მამისა. ჩვენ ყოველდღე ამას ვიზახით მრწამში და ხშირად ვერც ვიაზრებთ რას ვლაპარაკობთ. ანუ შეჩეულია ჩვენი პური ამის თქმას, მაგრამ რადგან სამ სიტყვების უკან ამაზე არ დაუფიქრებულა. ღმერთი ერთი არ არის პიროვნება, არის ერთ არსი და სამპიროვანი. თქვენ დღეს ხშირად გაიგონებთ ესეთ საუბარს ლიბერალებისაგან, რომ ამიშვნება ღმერთი როგორ აქცამს. ქრისტიანი ხარ, არა ხარ ქრისტიანი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ღმერთი ერთია, თავარი აქვს ამას. რა თქმა უნდა, ღმერთი ერთია, მაგრამ სწავლება ღმერთის შესახებ არის ერთადერთი. ორი სწორი სწავლება არ არსებობს, ურთიერთსა წინააღმდეგო. ან ერთია მართალი, ან მეორეა მართალი. ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი არის ერთ არსი და სამპიროვანი, მამა, ძე და სულიწმინდა, არა სამი ღმერთი, არამედ ერთი ღმერთი არსებობს. და სამი პირო. ეს ადამიანის გონებისათვის იმდენად რთულად ჩასაწვდომია და მისახვედრია. აი სიწოს დიდ დაუბნეულობას, მაგრამ წმინდა ეკლესიამ, წმინდა წერილმა, წმინდა მამებმა ეს ყველა სახარებამ, ეს ყველაფერი გამოაჩინა და თავის ადგილზე დააყენა. წმინდა მამების სამების განმარტებისათვის მოყავთ მზის მაგალითი. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრი ამის შესახებ და კიდევ და კიდევ გავიმეორებთ ამას. რომ ეს არის მთავარი ყველაზე ქრისტიანობაში. ხომ ჩვენ ვამბობთ, რომ არის მზე ცეცხლოვანი ბურთი, სფერო გავარვალებული, რომელიც წრეხაზი შეკრული. მას არც დასაწყისი აქვს, არც დასასრული არ აქვს. ეს არის სიმბოლურად მამა. მზიდან გამოდის სინათლე, ნათელი სოფლის, ანუ იესო ქრისტე. და მზიდან გამოდის სითბო, ანუ სიმბოლურად სულიწმინდა. ჩვენ ხომ არ ვამბობთ, რომ სამი მზე არის? მზედის კი ცალკე, მზე სინათლე ცალკე, მზე სითბო ცალკე. არამედ ერთია. ასევე ჩვენ არ ვამბობთ, რომ სამი ღმერთია, არამედ არის ერთი არსობი და სამი პირობი. ღმერთი რომ მრავლობითში, ამას პირდაპირ წმინდა წერილიც ამბობს, ძველახმაში პირდაპირ წერია რამოდენიმე ადგილას. მაგალითისათვის ადამიანის შექმნისას წერია, ეს ციტატები შეიძლება გადაამოწმოთ პირდაპირ. ამას ვეყნობით ქრისტიანები, მუსულმანები და იუდეველები. ამას კითხულობენ, რასაც ახლა ვლაპარაკობ. ნახეთ რა წერია პირდაპირ. დასაბამიდან და ადამიანის შექმნაზე ნახეთ როგორ წერია. თქვა ღმერთმა, ვქმნედ კაცი ხატა და მსგავსად და ჩვენდა. ღმერთი არ ამბობს, რომ შევქმნი კაცს ჩემს ხატად და ჩემს მსგავსად.
ხოლობიჩი არ ლაპარაკობს ღმერთი თავის თავს. არც ესე წერია, რომ თქვენ ღმერთებმა თქვა ღმერთმა შევქნათ კაცი ჩვენს ხატად. მიხვდით რამ ხელა სიბზნე ამ სიტყვებში ჩადებული. ანუ ღმერთი ბრავლობიჩი ლაპარაკობს თავის თავს. ცოტა ქვევი წერია და იქნა კაცი როგორც ერთი ჩვენთანგან. რას ნიშნავს ეს? ღმერთის ბრავლობიცობაზე მიუთითებს ეს. ერთასობაზე და განუყოფლობაზე. ბაბილონის გოდოლის შენების დროს, როდესაც კაცობრიობა 60-დან გამოდევნილი კაცობრიობა იმის მაგე რომ სინანულში მოსულიყო და მესიას დალოდებოდა თვითონ გადაწყვიტა ზეცაში ასვლა, მესიის და მხნელის გარეშე. ღმერთისთვის ეს მოსაწონი არ არის, ღმერთმა გადაწყვიტა ხელი შეეშალა ბაბილონის გოდოლის შენებოდა და შეუშალა კიდეც. და ნახეთ როგორ არის გამოცემული წინა წელში. თქვა ღმერთმა, გადავიდეთ და აურიოთ მათ ენები, ჩვენ მათ ისო ბრალობიჩი ლაპარაკობს. არ წერი რომ თქვენს ღმერთებმა გადავალთ, ღმერთმა თქვა, ერთ არსობა და სამპირობა პირდაპირ დევს ამაში. აი ის ვინ სამყარო შექმნა? სიტყვა ღვთისა. როდესაც ღმერთმა ადამი და ევა აჯანყებული კაცობრიობა გამოაგდო 60-დან გამოდევნა, იმის გამო რომ ადამმა ურჩობა გაუწია ღმერთს და ემორჩილა ეშმაკს. შეჭამა ღვთისგან აგზალული ხილი, ხეცნობადისა და ღმერთობა მოინდომა. ამის გამო გამოდევნა ღმერთმა ადამი 60-დან. 60-ის კარი დაიხშო, მაგრამ ღმერთი შეპირდა, რომ გაჩნდებოდა ქალისაგან ხსნელი, მშველელი, გადამრჩელი, ვინც გველს თავს გაუჩეჩკავდა, ადამიანის დამღუპელს და შემცდენელს და კაცობრიობის დამღუპელს და მტერს თავს გაუჩეჩკავდა, გველს დაამარცხებდა და ადამს და ევას ისევ 60-ში დააბრუნებდა. ანუ მოხდებოდა გამოხსნა. და ის, ვინც სამყარო შექმნა სიტყვა ღვთისა, ხორცნი შეისხა სულისაგან წმინდისა და მარიამისაგან ქალწულისა განკაცნა. ჯვარზე გაეკრა, ჯვარც მომხდა ადამის აფლავზე და სწორედ ეს ამიტომ არის გამოსახული ჯვარც მიშქვეს თავის ქალა, ეს ადამის თავის ქალა. ადამის აფლავზე მომხდა ჯვარცმა, ადამის აფლავზე დაიღვარა ქრისტეს სისხლი, ადამის თავის ქალაზე დაიღარას ქრისტეს სისხლი, ადამის ჩოდვარ ღმერთად გაქტომის სურული იქნა ახოცილი, გამოსკიდული, 60-ე გაიღო და ადამიანს მიეცა საშოლება 60-ში დაბრუნების. ეს არის პირველი და ერთ-ერთი უდიდესი სასწაული და საიდუმლო რაც მომხდა. მიხვდით ვინ არის იესო ქრისტე? ეხა მეორე. ჩვენ თქვით რომ მარიამისაგან ქალწულისა განკაცნა. ყოველდღე ვიძახით წამში ამას. ანუ ნიშნავს რომ ყოველა წმინდა ღვთისმშობელი მარიამისაგან რომელიც იყო ქალწული იშვა იესო ქრისტე. ის რომ იესო ქრისტე მუცლად იყო ყოველა წმინდა ღვთისმშობელმა მარიამმა ქალწულმა და ქალწულებით მოხდა მისი ჩასახვა, ამაში ყოველა გვეთანხმებიან ყოველა ქრისტიანული მიმდინარეობები. ეს ლათინები იქნებიან, მონოფიზიტები, თუ პროტესტანტები, სათაზგვარი ნაირსახეობა. ამაში ყოველა გვეთანხმებიან. და იძახენ ნამდვილად ესე იყო, ყოველა წმინდა ღვთისმშობელმა ქალწულებით მიიღო პირდაპირ წერი. მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ ყოველა წმინდა ღვთისმშობელი შობამდე ქალწული იყო, ჩასახვისას ქალწული იყო და ქალწულად დარჩა მოცლად როცა იყო და რო გააჩინა ამის შემდეგაც ქალწულად დარჩა. და ჩვენ ვამბობთ რომ ყოველა წმინდა ღვთისმშობელი მარადის ქალწული უპატიოსნესი ქერუბიმთაზე და აღმატებს უზესთა ესა სერაბიმთას. ანუ ქერუბიმებზე და სერაბიმებზე დიდია, ყველაზე დიდია ღვთისმშობელი. პროტესტანტები გვეუბნებიან ესეთ რამეს და იცინიან და დაფცინიან თავის ჭკუაში და ამბობენ ესეთ რამეს, რომ კი გასაგები ახლა ქალწულებით მიიღო, მაგრამ როგორ შეიძლება ქალმა გააჩინოს ბავშვი და დარჩეს ქალწულად? ანუ სახარებაში ხო პირდაპირ წერია, რომ აი დღეს ვკითხულობდით, რომ იოსებმა არ იცოდა ღვთისმშობელი ვიდრე არ შვა და გვეუბნებიან, აი ნახე რა წერია, ვიდრე არ შვა. ანუ როშვა იმის შემდეგ იცოდა ღვთისმშობელი, როგორ გადარჩა ღვთისმშობელი ქალწულად? ან მეორე არგუმენტი მოყავთ კიდე, რომ სახარებაში ლაპარაკია ქრისტეს დებზე და ძმებზე და აბა რას ნიშნავს ეს?
მე მინდა გითხრათ რომ სახარება ახალი აღთქმა მთელი დაწერილია ძველ ბერძნულ და ბიზანტიურ ენაზე გარდა მათე სახარებას მათე სახარება დაწერილია იმ ენაზე არამეულ ენაზე რომელზეც ლაპარაკობდა იესო ქრისტე არამეულ ენაზე და ძველი აღთქმაც არამეულ ენაზეა დაწერილი აქვს თავისებურება და წმინდა წერილის ენა არის თავისებური. მაგალითად, როდესაც წარღვნა მოხდა ჩვენ ვიცით რომ წარღვნის დროს 40 დღე და გამა გადაუგებლობ წვიდა და მე 40 დღეს გამოვიდა რა ნოემ გაუშო ყორანი და ყორანი არ დაგვა. მაგრამ ნახეთ როგორ არის აღწერილი წმინდა წერილში. გაუშო ნორ ყორანი და ყორანი აღარ დაბრუნებულა ვიდრე არ განხმა მიცა. ეხა მეორე ადგილი, მათე სახარება, რომელიც უკვე ახალ აღთქმაზეა საუბარი, ესეც არამეულად არის დაწერილი და მათე სახარების ბოლოში წერია იესო ქრისტე დგას მოციქულებთან ერთად და ეუბნება რომ ამაღლებისი მე თქვენთანა ვარ ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. ანუ ჩვენ ქრისტეს ამ სიტყვას პირდაპირ თუ გავიგებ მაშინ ქრისტე ჩვენთან არის სოფლის აღსასრულამდე და სოფლის აღსასრული რომ ანუ მეორე მოსლორ დაიწყება ქრისტე ჩვენთან ერთად აღარ იქნება. ხო ესე გესმის? არ დაპირდა პირი ქეთდება. ჩვენ ვიცით რომ ქრისტე ახლა ჩვენთან არის უხილავად და მეორე მოსლის წინ იქნება ხილულად უკუნიტი უკუნისა და დასასრული აღარ ეკრება ყოფნას. რატო? იმიტომ რომ სიტყვა ვიდრე ამას ნიშნავს. მარადიულად აღარ ასოდეს. ანუ როდესაც წერია იოსება არიცო და მარიამი ვიდრე არ შვა ეს ნიშნავს, რომ იოსება მარიამი საერთოდ არ იცოდა. ეხა მეორე, როდესაც ლაპარაკობენ, ან წარმოიდგინეთ, როგორ შეეხებოდა იოსები მარიამს პირდაპირ წერია, როდესაც იოსებ ჩააბარეს მარიამი დღეს მიდოდა, ამაზე მე ლაპარაკა, მაგრამ ალბათ სხვა დროს ვილაპარაკებ. განმარტებლებს უწერია ძალიან კარგად. იოსება წამოიყვანა მარიამი წარმოიდგინე. სოლომო იერუსალიმის ტაძარში უთხრეს რომ პატარა გოგოს გატან თქვენ შენ ამ გოგოს თქო რომ ქალწული უნდა იყოს და შენ ამის ქალწულებას უნდა გაუთხრით. იოსება მოიყვანა მარიამი, ხედავს რომ მარიამი ორსულად არის, ნელ-ნელა ორსულდება, ეტყობა რომ ორსულად არის. და რა დღეშია ჩავარდნილი წარმოიდგინეთ იოსება. პატიოსანი კაცი, მართალი კაცი, არ შეხებია მარიამს, არ და ქალი რომ ორსულად ახო ეტყობა, სიარულზე ყველაფერზე ეტყობა. ხედავს რომ ის ქალი ვინც მას ჩააბარეს არის ორსულად. ეს რომ ამან თქვას იცის რომ ჩაქოლავენ ქვებით ღვთისმშობელს, იმიტომ რომ ესეთი წესი იყო ქვებით ქოლავდნენ მოღალატეს. აღარ იცის რა გრას და მართალი კაცია და უნდა გაუშვას უკვე და ამ დროს ეცხადება თავარანგელოზ დევონ გაბრიელი დევონ როგეშინია იოსე შენც მოიყვანეო სული წმინდისგან არის ჩასახული. ახლა როგორი ამის დათმენა გონებაში წარმოედგინე როგორ სული წმინდისგან როგორ ჩაისახა. ჩვეულებრივი ადამიანი იყო იოსე. წარმოედგინე ქმარს რო უთხარ ახლა ცოლზე ესეთი რაღაცები დაიჯერებს ქმარი. მაგრამ იმდენად მართალი იყო იოსები ამას ყველაფერს უჯერებდა წავიდა ბეთლემში. იშვა, მოვიდნენ წემსები თქოს რომ ანგელოზებმა გვახარეს ის რომ გაჩნდაო. თან ახლა ღვთისმშობლის გვერდზე რო იქნები, ხო ხდები რომ უბრალო ადამიანი არ არის, ვისთან შენეხები ყოველდღე. იშვა. გამოეცხადა ანგელოზი ეუბნება ეგვიპტეში გაიქეცეთ, მიდიან ეგვიპტეში, იქაც ანგელოზი ეცხადება უკამბრდებიან. აი ყოველები ამის შემდეგ თქო როგორ ფიქრობთ იოსები ღვთისმშობელს შეეხებოდა? მანამდე არ შეხებია. 80 წლის იყო იოსები. ხატებს რო გამოხატავენ ხოლმე ახალგაზრდა კაცი რო და ხელი რო გადახოვნილი ღვთისმშობელზე, ამ ხატებს მე არ ვაკურთხო, არ შეიძლება მის კურთხოს, დარღვევარი სერიოზული. იოსები ახალგაზრდა არ ყოფილა. არ შეიძლება ესე დაწერო, ეს ახალი ხატები ახლა შემოსული. ნახე ძველ ხატებზე როგორ ხატე იოსები, დაჩეჩანაკებული ბებერია ძლივს დადის. და რა გასაკვირია რომ ამის შემდეგ აღარ შეხებოდა იოსები ღვთისმშობელს განადგეს არ არის ან 21 საუკუნეში აი დაღუპულ დროში უამრავი ქალწულები, ბიჭები და გოგოები ჩვენთან არის ამ რელში გასო და მონაზვნები არიან უამრავი აღთქმა დადეს ქალწულები, ქალწულები არის, კალები არიან პატივცემულები ჩვენგან, ჩვენი მრევლი ქალწულები რამდენი ძგინდა და თუ ამ ხალხმა 21 საუკუნეში შეინახა თავი, მაშინ ვერ შეინახავდნენ? თან ეს ჩამოუთვალე ყველაფერი წარმოე თან ღვთისმშობელზეა ლაპარაკი. ღვთისმშობლის ხატებს რომ ეხებით, როგორ გიხარია და როგორი გზავნილება და მორიდება გუნდა. თვითონ ღვთისმშობელთან ურთიერთობა როგ ეკრება, წარმოიდგინე, რა დღეში იქნებოდა იოსები.
ეხა მეორე არგუმენტი მოყავთ, რომ აიო წერია, რომ დაძმები ყავდა ქრისტეს, კი ბატონო. მაგრამ ნახეთ, ებრაელებს როგორი წესი ქონდათ. ერთი მამის და მრავალცოლიანობა იყო ისრაელში თქვენ იცით ქრისტეს შობამდე, ერთი მამის და ორი ცოლის სხვადასხვა ქალისგან შვილებს ქვია დაძმები. ასე მაგალითად იოსები და ძმანი მისნი ორი დედისგან იყვნენ. ერთს ყავდა 10 და ორი. და ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც სახარებაში ორი დედისგან სხვადასხვა დედისგან ერთი მამის შვილები დაძმეოთ იწოდებიან. გარდა ამისა, ებრაელებს ისე როგორც რუსებს აქვთ ესეთი წესი: ბიძაშვილს, მამიდაშვილს ეძახიან ონ მოი ბრატ, დვაიროდნი ბრატ, ტრაიროდნი ძმას ეძახიან ბიძაშვილებს. ესევე იყო ისრაელში ბაში. და ესენი ვინც არიან გამოსახული ჩამოთვლილი წმინდა წერილში, ესენი არიან იოსების პირველი ცოლი ყავდა და მისი შვილები. ოთხი ვაჟი და ორი ქალი, შემდეგ ეს ვაჟები იყვნენ მოციქულები. იოსები, იესო, იუდა და იაკობი. მოციქულები. შემდეგ ამას ყველაფერს რომ მეუბნებით, აი ხსენე როგორ შეიძლება, კაი გასაგები, ამას შეიძლება დაედაგეთ ახონ, მაგრამ გეუბნებიან როგორ შეიძლება ქალმა გააჩინოს შვილი და დარჩეს ქალწულად. ჩვენ ერთი რამ გვავიწყდება. იესო ქრისტე ჩვეულებრივი ადამიანი არის. ქრისტე არის სიტყვა ღვთის ღმერთი და არის კაცი. ქრისტე არის ღმერთკაცი. იესო ქრისტე ზეცაში შო მამისაგან დედის გარეშე და არის ზეღვთისა ქალის გარეშე იშო მამისაგან და დედამიწაზე იესო ქრისტე იშვა დედისაგან მამის გარეშე. იესო ქრისტე არ არის ჩვეულებრივი ადამიანი როგორც ჩვენ. მუსულმანები ეძახიან რომ ქრისტე წინასწარმეტყველია და პატივცემნათ როგორც წინასწარმეტყველი. ის წინასწარმეტყველი კი არა. ღმერთია, სამყარო შემქმნელი, განკაცებული ღმერთი. წინასწარმეტყველობა მის წინასწარმეტყველის რანგში, მისი მოხსენება, მისი დამცირება და დაკნინება შეურაცხყოფაა მისი. ქრისტე არის სიტყვა ღვთისა მამის თანაარსი ერთასი. პირველი მსოფლიო კრება ამიტომ გრძელდებოდა თანაარსი თუ ერთარსი აი ამ სიტყვაზე მიდიოდა არიოსთა ჭიდაობა. ეხლა ნახეთ ქრისტეს რათვისებები აქ. ქრისტე შეეწყო წყალზე სიარული. ვის შეუძლია წყალზე სიარული? პეტრე ცოტა ხანი გაერა და ჩაიძირა. და თურმე რომელიმე წმინდანი წყალზე დადის ფრისგან მიღებული ძალით დადის და ქრისტე თავისით დადიოდა წყალზე. აქ გულისხმობ გაბრიელებს რომელიც ათონის დაზე იყო და ცირედი რაღაც ისეთ ცირე ხანი და ქრისტე ჩვეულებრივ დადიოდა წყალზე. ქრისტე შეეძლო თვალსა და ხელშუა გაქრობა. პირდაპირ წერია, როდესაც ის არის იერუსალიმში ტაძარში და აღასრულა სასწაული, განკურნა ავადმყოფი, გადაწყვიტეს მისი ჩაკვლა და უცბად გაქრა თვალსა და ხელშუა ტაძარში გაქრა. სხვა ადგილას მაცხოვარი სინაგოგაში იძახის რომ კითხულობს წიგს და მესიის მოსვლის შესახებ და იძახის რომ ეს მე ვარ დღეს აღსრულდა და გადაწყვიტეს მისი ჩაკვლა. რო თქვა რომ მესია და გამოიყვანე სინაგოგიდან და კაპერნაუმში ხდება და მაცხოვარი ადის მთაზე, მთის წვერზე და მიუახლოვდა მისი გდარი კლდე უნდა გადავარდეს. და უცბად ამდენი ხალხი მოყვება მას რომ ავიწრებე რომ გადააბნო კლდიდან და უცბად მაცხოვარი გაქრება. და ისე გაივლის მათ შორის რომ ვეღარ დაინახავენ. ვის შეუძლია მის გაკეთება? ყველაზე მთავარ. როდესაც იესო ქრისტე ჯვარს აცვეს და აღესრულა მაცხოვარი და დაასაფლავეს დაფლეს. აღდგა მესამე დღეს გაცოცხლდა. მოციქულები, ყოველები ამის ხილველები შეშინებულები არიან, ფიქრობენ რომ ისინიც არ დაიჭირონ. ისინიც ჯვარზე არ გააკრან მათი მოძღვარებით. სიკვდილით არ დასაჯონ, ამიტომ შეშინებულები არიან, ოთახში არიან შეყოშულები და კარები აქვს ჩაკეტილი. და პირდაპირ წერია: მოციქულები ჩარაზულ კარებში ლოცულობენ შისესათვის 5000. ამ დროს გაცოცხლებული იესო ქრისტე მიდის იქ სადაც მოციქულები არიან, დახურულ კარებში შედის ის რომ კარები არ იღება. დახურულ კარებში გაივლის და დადგება მოციქულების წინ.
და მოციქულებს შეეშიდებათ, რა მოუვა ადამიანს ახლა დაინახავს ამას. ფიქრობენ, რომ რაღაცა ჩდილია, რაღაცა მოჩვენება, მოლანდება. და ქრისტე ეუბნება, რა ისათვის შეძრწუნებული ხართ? სული რამე არ გაიგონოთ. რამე თუ სულს ხორცი არ ასხერ, ანუ სულს ხორცი არ არ. სული არ ვარ და რო დარწმუნდეთ, რომ მე სული არ ვარო, აი ჩემი ხელები და მოკიდეთ ხელზე შეგეხეთ. თქვენი სიტ 8 დღის შემდეგ იგივე როდესაც მეორდება, თომა მოციქული იძახისო ნალუსმანებს თითი უნდა შეუყო, განგვირულ ფერში ხელი უნდა შეუყო, რომ დავწვე შევეხო, რომ ეს მართლა ის არის დარწმუნდეს. გარდა ამისა, იესო ქრისტე ითხოვს საჭმელს. დევნება გააქვთ რაიმე აქა ჭამადი. წმინდა მამები ამომე, რომ მეორე მოსვლის შემდეგ სმა ჭამა არ იქნება. ცათა სასუფეველი საჭმელს ასმელი არ არის. ხორცი და სიცხლი სასუფეველს ვერ დაემკვიდეს. მაშ რატომ ითხოვს იესო ქრისტე საჭმელს? ქრისტე იმიტომ ითხოვს საჭმელს, წმინდა მამები ესე განმარტავენ, რომ შემდგომ დროში რომ არ გაჩენილიყო ესეთი სწავლება, რომ ეს თითქოს ქრისტე იონის წარმოსახვით აღდგა, რაღაც მოკითხები რა. წარმოსახვით აღდგა. რაღაც მოჩვენება იყო ეს რომ არე თქვათ. არამე დაემტკიცები, რომ ეს ხორცელად აღდგა, ჩვეულებრივი აღდგა, ამოთ ესეთი სხეულებით კი როგორი ჩვენ გააღდობილი სხეული, მაგრამ სხეულით აღდგა. უხსნელი სხეული. ამას ალბათ მეორე ვისაუბრეთ, მეორე მოსვლაზე როგორ ექნება საუბარი და აღდგომაზე. დარტა აღდგომაზე, მაგრამ ქრისტე აღდგა ხორცით. და საჭმელი ამიტომ ჭამა მოციქულების წინაშე, რომ დაერწმუნებინა ისინი, რომ ის არის ზუსტად ის, ვინ ჯვარზე გააკრეს და გაცოცხლდა ხორცელად თავდა. ანუ წარმოიდგინეთ, იესო ქრისტე წყალზე დადის. იესო ქრისტე ზეცაში იშო მამისაგან დედის გარეშე, მიწაზე იშო დედისაგან მამის გარეშე, დადის წყალზე. შეუულია გაუჩინათ ეს თავსა და ხელშუა და შეუულია დახურულ კარებში, ანუ კედელში გაიაროს ის, რომ კარები დახურული შეხო. აი ყოველივე ამის შემდეგ გასაკვირია, რომ ყოველ წმინდა ღვთისმშობელმა მუცლად იღო იესო ქრისტე სულიწმინდის მადლით, შვა და ქალწულება შეინარჩუნა. რა არის ამაში? დაუჯერებელი. თუ ეს არ ჯერა და მანამდე თუ ყველაფერი გჯერა და ეს არ ჯერა, მაშინ მანამდე არაფერი არ უნდა დაიჯერო. მაშინ ისიც არ უნდა დაიჯერო, რომ ერთმა არაფრისაგან შეგვნა ყველაფერი. საერთოდ არაფერი არ უნდა დაიჯერო მაშინ. და როგორ არ უნდა დაიჯერო, ეს პირდაპირ ფაქტებია შენ წინაშე. ნახეთ ეზეკია წინასწარმეტყველი, რას წინასწარმეტყველებს იესო ქრისტეს შესახებ? ახალ ენაზე ვიტყვი. ეს არის ეზეკიელის წინასწარმეტყველი 54 თავი. მითხრა უფალმა, ის კარიბჭე ჩაკეტილი იქნება. ღვთისმშობელზე ლაპარაკი. არ გაიღება კაციშვილი ვერ შევაიქ, რადგან უფალი ისრაელის ღმერთი შევაიქ. ამიტომაც დაკეტილი იქნება და მხოლოდ მთავარი დაждდება თავრა და პური საჭმელად უფლის წინაშე. კარიბჭის ტოის გზით შევა და ამავე გზით გამოვა. მეტი არ. და კარები დარჩება დაკეტილი. ეს არის წინასწარმეტყველება ძველ აღთქმაში ქრისტეს ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ქალწულებას. დიდია ღვთისმოსაობის საიდუმლო. ღმერთი გამოჩნდა ხორცით. ეს არის პავლე მოციქულის სიტყვები. დანახული იქნა ანგელოზის მიერ და ამაღლდა დიდებაში. ღმერთი ხორცით გამოჩნდა დედამიწაზე. ის ვით მთელი სამყარო შექმნა, არაფრისაგან შექმნა. მამის თანაარსი, მამის ტოლი, ერთარსი მამის, სიტყვა ღვთისა. ხორცი შეისხა სულიწმიდისაგან და მარიამისაგან ქალწულისაგან განკაცნა. იესო ქრისტე 25 დეკემბერს კი არ მოევლინა ამ სოფელს და მანამდე არ არსებობდა. ესე ფიქრობს უმეტესობა. მართლმადიდებლებსაც ეძახიან თავის თავ და ადამიანები არ ესე ფიქრობენ, რომ ესეა. ქრისტე 25 დეკემბერს კი არ მოვლინა კაცობრიოს, როგორც ჩვენ ბავშვი გაგუშტება და გონია, რომ მანამდე არ არსებობდა. ქრისტე მანამდე იყო ზეცაში მამასთან ერთად. არასოდეს არ ყოფილა დრო, რომ ქრისტე არ ყოფილიყო, წამი გაელვება არ იყო ესეთი. ანუ არასოდეს არ ყოფილა დრო, რომ ღმერთი არ იყო, ეს ყოველთვის იყო. აი არაფერი რო არ იყო, мама ზედა სულიწმიდა მაშინაც იყო. და არასოდეს არ იქნება დრო, რომ ის აღარ იქნება. აი ეს ვინც ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება. ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მუცელმა დაიტია. იმას ვისაც მთელი სამყარო ვერიტევს. ჩვენ ხო ვიცახით ყოველდღე რომ მეუფეოზე სათავო ნუგეშინის სამელოსულო ჭეშმარიტების რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავს. ღმერთი აქ, აქავართ აქ არის ღმერთი. სხვაგან წავართ იქაც ღმერთია. ყველგან არის ღმერთი, დედამიწაზე, მთვარეზე,
სხვა პლანეტებზე მზის სისტემა რო თავდება და სხვა ვარსკვლავებზე იქაც არის ღმერთი. ყოველივეს აღავსეთ, რო თავდება სამყარო და პლანეტებს ხო დასაწყისია და დასასრულია, ხო დაუძლებ თქვა გრძელდება. აი სადაც სიცარიელე და არაფერი აღარ არის, იქაც არის ღმერთი. წარმოედგინეთ მთელი სამყარო ვერიტებს იესო ქრისტეს, რადგან ის ყველგან არის. აი ვისაც მთელი სამყარო ვერიტებს, ყოველ წმინდა ღვთისმშობელმა იტვირთა და ცხრათვე თავისი მუცლით ატარა. როგორც გითხარით იესო ქრისტე ზეცაში დაიბადა მამისაგან დედის გარეშე და მიწაზე დედისაგან მამის გარეშე. ამიტომ იძახის მინდა წერილო დიდი ღვთისმოსავების საიდუმლო. ღმერთი ხორცით გამოშდა დედამიწაზე. დანახული ქრანგელოზების მიერ დამაღლდა დიდებაში. და ბოლოში, ახეთ მაცხოვარას ამოს. ვისაც ეს ყველაფერი ჯერა ანუ ქრისტიანოს, ვინც მე მაგიერებს კაცთა წინაშე, ანუ ყველაფერი ამის ჯერა, მეც ვაღიარებ მას მამისა და ანგელოზების წინაშე. ვინც მე არ მაგიერებს კაცთა წინაშე, არც მე ვაღიარებ მას მამისა და ანგელოზების წინაშე. ანუ ჩვენ ქრისტიანები ვართ თუ არაქრისტიანები ვართ, მოუგდებით, ქრისტე იქნება ჩვენი მოსამართლე. ვინც სამყარო შექმნა, სიტყვა ღვთისა, ის იქნება ჩვენი მოსამართლე, სხვა მოსამართლე არ არსებობს. მის წინაშე უნდა დაუდგე და მან უნდა გაგვასამართლოს. და ჩვენ თუ ეს არ ვწამს, ქრისტე იძახის არც მე ვაღიარებ მას მამისა და ანგელოზების წინაშე. მადლობა ღმერთს, ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს, ზეციურ წმინდანებს, ჩვენ დიდ წინაპრებს, ვინც ეს სწავლება, რაც ახლა ვისაუბრეთ ჩვენ, ეს არის სახარების სწავლება, წმინდა წერილის სწავლება, მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლება. ეს არის მართლმადიდებლობა, რაც ახლა გელაპარაკეთ. და მადლობა ჩვენ წინაპრებს, რომ ეს აქამდე მოიტანეს. ერთ რამეს ეუნებოდნენ ჩვენ მამა-პაპას, თქვით, რომ ქრისტე ღმერთი არ არის. რომ ქრისტე უბრალო ადამიანია, კაი კაცი იყო, ან წინასწარმეტყველი იყო, ჩვენები ეუნებოდნენ არა. ქრისტე სამყარო შექმნილი ღმერთია. და ერთჩინა სიკვდილი ამის გულისთვის, ვიდრე ეს სიკვდილია უარეკოთ. რადგან ფიქრობდნენ უარყოფის შემდეგ, ქრისტეც უარყოფდა მათ და დამთავრებულია კაცთვის ამოთხეში ვერ მოხდა რა აზრი აქვს მის ცხოვრებას. მერთმა გაკურთხოთ, მერთმა დაგლოცოთ, მერთმა ჩვენი ეკლესია დაიფაროს. ეკლესია, რომელიც 2000 წელია არასოდეს მწვალებლობაში არ ჩავარდა, არასწორი სწავლება არ უკატაგია. ეკლესია, რომელმა ძალიან ბევრი სისხლი დაღვარა, ოფლი დაღვალა, ცრემლები დაღვარეს ამ ეკლესიის შვილებმა, საკუთარ ცოდვებზე ტირილით, გლოვაში, ღვთის წინაშე თავის დამდაბლებაში, დამცირებაში და საკუთარი სისხლით მოიტანეს აქამდე თავის ჩვენი სარწმუნოება. ღმერთმა დაიფაროს ჩვენი ეკლესია, ღმერთმა გაკურთხოთ და გილოცოთ ყველას ამ დიდ დღესასწაულს. ჩვენ პატრიარქს, უპირველეს ყოვლისა, უწმინდეს, ჩვენს მამამთავარს, წმინდა სინოდს და ყველა ეპისკოპოსებს და ღმერთმა სწორად აფიქროს ჩვენი სინოდი, სწორი გადაწყვეტილებები მიგვეღოს და ჩვენ ეკლესია სწორი გზით ატაროს, ისე როგორც 2000 წელი უკვე. ჩვენ შეცდომის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ შეცდომა შეიძლება საბედისწერო აღმოჩნდეს. არა მარტო ეკლესიისთვის, მთელი საქართველოსთვის და ქვეყნისთვის. ღმერთმა გაკურთხოთ და ღმერთმა დაგლოცოთ და დაგიფაროთ.